ერიქსენი 8 გუნდის კაპიტანი ბრუნო ფერნანდეში და 9 ნომრით მანჩესტერ იუნაიტედის ისტორიაში პირველი თურქია სხვათა შორის. დამორჩეულ შემტევ ნახევარმცველს და დიდ სახელს და გვარს რომლი დატრიალდა არა, მოტრიალდა იმერი ფეხბურთელი ყავდა ახლო-მახლო. ბრუნო ფერნანდეში შერბელისკენ მოუწოდებდა. და სამი ქულის მომტანი და მარტას ეძახიან. თავად თავად არის. ნიშნავს, რომ გუნდი თამაშობს მეორე ნომრად და არის მოტივირებული. ამ ყველაფერს შედეგი მოაქვს. იმიტომ რომ გუნდი არის მერვე ადგილზე, რაც უდიდესი მიღწევა FCSB-ისთვის. ეს არის ოპი მეინო. ჩა შვენიერი ჩაგდება მეინუ კოპი. ესეთი საინტერესო სამომავლო და ის ლონდონი მდებარეობს. განმავლობაში ის ტყუილების სია, მის ტიტულების სია. სადაც უკვე FCSB იყო 2022-შიც. იაუა იყო დინამოს წინააღმდეგ 2013 თოლი. ისევ როგორც ჰოილუნს. მოკლედ ჰოილუნი მანჩესტერისთვის და ოღონდ პრემიერ ლიგაში არა აქვს მნიშვნელობა ინფორმაციაში, როცა იცი რომ ამ შემთხვევაში მატაის დელიხტი იქნება ბოლო კაცი. მეინო რაღაც ორიგინალური და განსხვავებული სურდა არის. კარიერაში ყველაზე მნიშვნელოვან შეხვედრას. თავად თქვა ეს ყველაფერი, მწვერველი პასების შეხვედრები. აქაც ჩვენივე შეაძვინა მალასიასკენ. ბრუნო შემდეგ მარცხნიდან ტაირელ მალასია. თითო შეხებით გააწყვეტა გუნდელებმა თამაში ბოლოს მიხუნეს კურს. ჩაბრუნება იყო თითქოს თანაგუნდელებთან შედარებით. ჩიგუნბა ორჯერ დაარტყა ზუსტად კარში, 6 მომენტი შექმნა მე. მშრალად მოახერხა წარმოვანომ ამის ზუსტია. მაგრამ 27-ია. ლამაზი და ხვალში მანჩესტერში. კარგი იყო აქ ქუსლური ჯერ ბრუნოს, შემდეგ კობი მეინო. აბა ბრუნოსკენ არა. ზამთრის სატრანსფერო პანჯრისა სპორტინგიდან. აი ესეთ ფეხბურთელს მერე ერიქსენმა ჰოტელია. გარნაჩო ზე ყოფილა შეიძლება ბრუნო ფერნანდესმა ამ ფერნანდეშმა არაზუსტი კაპიტანის დაეხმარა აქ რომ მანჩესტერის ბურთი დარჩენოდა და გარნაჩოს დაბალი პასი მეინუ გაწილეობა ამ ორის სწორ ადგილას გააკეთა ეს პასი და პირველ ფეხბურთელმა გაიტანა გოლი რომელთათვისაც პირველი გოლია სეზონში. ოილუნი გაზემიროს გადატანა ზუსტია. კობი მეინო.